გამარჯობათ. ამ ვიდეოში განვიხილავთ ვებგვერდი elsoft.ru. ვებგვერდი დაკავშირდება სხვადასხვა პროგრამების გამოწერად, აქ გვაქვს რამოდენიმე კატეგორია. რის შედეგადაც ჩვენ ავრჩევთ ნებისმიერს. ასევე გააჩნია კატეგორიებში ძალიან კარგი ფუნქცია, ეს არის მცირე რუბრიკი, რის შედეგადაც უკვე კარგად დავინახავთ ამ კატეგორიებში არსებულ სიახლეებს და მათში არსებულ სიახლეების რაოდენობას. ნუ აქ იგივე პრინციპია, მაგრამ გვაჩვენებს გაშლილი ფორმით. და მოდი ავირჩიოთ მაგალითად მულტიმედია და ავირჩიოთ პლეიერი. გადავალთ შემდეგ გვერდზე, სადაც არის ამ კატეგორიის ყველა სიახლე, ანუ სხვადასხვა პლეიერები და ავირჩიოთ ნებისმიერს. მოდი ავირჩიოთ რადიო ბოსი. და ასევე გააჩნია ღილაკის გაჩაც, რის შედეგადაც გადმოვიწერთ მას უპრობლემოდ. ნუ ასევე ვებგვერდს გააჩნია რამოდენიმე კატეგორია. ნუ აქ გაირჩევთ თქვენ სურვილის და გადმოიწერთ თქვენ სასურველ პროგრამას. ვიდეო დასრულებულია, ნახვამდის.